დამატებითი შვებულება ბავშვის მოვლის გამო. რა შემთხვევაში ირღვევა ქალების უფლებები და როდის არღვევენ დამსაქმებლები შრომით უფლებებს? ესმა გუმბერიძე და მაია გრძელიშვილი ქალების ნარატივს სტუმრობენ. ქალების უფლებებზე ქალების ნარატივში საინტერესო ქალებთან ერთად ვერთიანდებით. ცხადია, ძალიან მახარებს მათი ქალების ნარატივში გაერთიანება. ესმა გუმბერიძე და მაია გრძელიშვილი მნიშვნელოვანი საკითხებით მოგესალმებით. პირველ რიგში უღმესი მადლობა მოგზანებისთვის, საინტერესო საკითხებზე დროის დათმობისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. ამიერიდან ხშირად უნდა იყოთ ჩემი სტუმარი, დარწმუნებული ვარ. ასეც იქნება, იმიტომ რომ ბევრი საკითხი გვექნება განსახილველი. ორივე თქვენთანგანს დარწმუნებული ვარ, თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი გეხმარებათ დღევანდელ საქმიანობაში. მაიკო ფსიქოლოგიის მიმართულებით, ესმა იურისპრუდენციის მიმართულებით, ახლა ეთერს გარეთაც საუბრობ და იურიდიულ საკითხებზე და ძალიან მნიშვნელოვნად ჩაერთო ამ პროცესებში. თქვენ თუ გრძნობთ სწორედ ამ პირველადი პროფესიული არჩევანის მნიშვნელობას დღევანდელ საქმიანობაში? კი ბატონო, ესმა. მოგესალმებით, მეც მადლობა მინდა გითხრათ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი, მართლა პირველად ვარ ამ გადაცემაში და რა თქმა უნდა, ანუ ქალების უფლებების ზოგადად ადამიანის უფლებებთან სამართალი ძალიან უშუალო კავშირშია, პირდაპირ კავშირში და კი, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მარტივი იყო ჩვენთვის ამ სფეროს ათვისება, ელემენტარული შრომის სამართალი გავლილი მქონდა თავის დროზეც და აქედან გამომდინარეც. ძალიან მახარებს თქვენი გაერთიანება ქალების ნარატივში და პირობა დამიტოვეთ, რომ ხშირად იქნებით საინტერესო საკითხებით ჩართული სწორედ ჩვენთან. ესმა. აუცილებლად, რა თქმა უნდა, სხვადასხვა თემებზე მუშაობ ძალიან ბევრზე და შემიძლია, რომ ვიცი მრავალმხრივი და მრავალპროფილური თქვენი საქმიანობის შესახებ. მაიკო, თავად თუ გეხმარებათ ფსიქოლოგია სწორედ დღევანდელ საქმიანობაში, რაც ასევე აქტიური რეჟიმით მიმდინარეობს? განაცნობაც მეხმარება, თუმცა ვიტყოდი, რომ ჩემ შემთხვევაში ალბათ უფრო პრაქტიკა, უფრო მნიშვნელოვანი, რომელიც იგივე განაცნობიდან გამომდინარე დავიწყე მოხალისეობრივად და მე სხვადასხვა სფეროში მოვსინჯებედი და საბოლოოდ, ნუ აი 2013 წლიდან, როდესაც ქალთა უფლებებზე და გენდერულ თანასწორობის საკითხებზე დავიწყე მუშაობა, ნამდვილად ვიგრძენი, რომ ეს არის სფერო, სადაც მინდა რომ იყო და აი სწორედ ქალთა უფლებებზე უნდა გავამახვილოთ დღეს ყურადღება. გენდერულ ბალანსზე, აი დასაქმებულის ამ შემთხვევაში, მაიკო, ძალიან საინტერესოა, ქალების უფლებების სამსახურში ძალიან ბევრი ლაფსუსი გვხვდება, წლების განმავლობაში ვსაუბრობთ ამაზე. განსაკუთრებით ანაზღაურების კუთხით. რატომ ვერ გამოსწორდა დღემდე ვითარება? რა არის ამის მთავარი მიზეზი და როგორ შეიძლება სამომავლოდ უკვე პოზიტიურ ჭრილში განვიხილოთ ეს? იგივე ქალების ნარატივში, იმიტომ რომ წლებია უთმობთ სწორედ ამ გადაცემაში ამას დროს. კი, მესმის. იცით რა, ანუ ამ კითხვაზე რაღაც ესეთი ცალსახა პასუხი არ არსებობს რა. ზოგადად არის, მე ვიტყოდი, უსამართლო და არათანასწორ უფლებიანი გარემო ამ ყველაფრის მიზეზი, რომ თუნდაც სახელფასო სხვაობა გვაქვს, თუნდაც განსხვავებულია ქალისა და კაცის ანაზღაურება დღემდე და სხვა დანარჩენ სფეროებშიც ხო, რომ მივყვეთ იდენტურად, არის განსხვავებული უფლებრივი მდგომარეობა. ხა ეს უსამართლობა და არათანასწორი გარემო შრომის კუთხით რომ შევხედოთ ამას და დასაქმებულთა უფლებების კუთხით რომ შევხედოთ, ძირითადად იყოფა მაინც ორ ნაწილად, ხო? ეს არის ვერტიკალური და ჰორიზონტალური სეგრეგაცია და რას ვეძახით ახლა? ვერტიკალური სეგრეგაცია არის, როდესაც ადამიანებს იერარქიულად სქესის მიხედვით განარჩევენ. ანუ მაგალითად მენეჯერულ და მაღალ პოზიციებზე შეიძლება ხვდებიან მამაკაცები და ამას ძალიან ბევრი კვლევა და ფაქტი და მონაცემია და სტურებს, ხოლო შედარებით დაბალ პოზიციებზე როგორც წესი არიან ხოლმე ქალები. ეს რა თქმა უნდა განაპირობებს იმასაც, რომ ხელფასები არის განსხვავებული. ჰორიზონტალური შემთხვევაში ბოდიში გაწყვეტინეთ, მაიკო, იგივე პოზიციაზე განსხვავებული ხელფასები ხდება. ესეც ხშირია, ესეც კი, ესეც ხშირია, თუმცა ჩვენ საჯარო სექტორში ნაკლებად ხდება ეს, ხდება კერძო სექტორში, კი, იმიტომ რომ ნუ საჯარო სექტორს არ აქვს ამის უფლება და იქ უფრო მეტად ხდება ესეთი ვერტიკალური სეგრეგაცია. ჰორიზონტალურ შემთხვევაში ძირითადად არის სფეროების მიხედვით გადანაწილება, როდესაც ვიცით რომ დაუშვათ ქალების სფეროთ განიხილება რაღაცა დანჯვა, ჯანდაცვა, ხელოვნება და ასეთი ტიპის სფეროები, სადაც ნაკლებია ანაზღაურებაც, ხოლო დანარჩენი სფეროები, როგორც არის ბიზნესი და ინჟინერია და სხვა IT სექტორი, თუნდაც იქ უფრო მაღალია ანაზღაურება და შესაბამისად იქ აი ეს დისბალანსი აქედან გამომდინარეობს. ზოგადად ეს პრობლემები არ არის ესე ცალსახა, რომ რატო დავუშვათ სფეროების მიხედვით და ჩავდივართ, ხო, და გამომდინარეობს ეს ძალიან ბევრი იმ სისტემური პრობლემიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს. აი სად არის მთავარი პრობლემა, სად ხედავთ თქვენ? მთავარი პრობლემა არის ჩვენში, ადამიანებში, აი იმ დამოკიდებულებებში, იმ სტერეოტიპულ განწყობებში, რომელსაც ჩვენ დავუშვათ, ჩვენ თვითონ ცხოვრობთ, ჩვენ თვითონ ვქმნით და ეს სოციუმი. ანუ პირველი პრობლემა მაინც არის განათლება, ინფორმირებულობა და ადამიანებამდე მიტანა იმ ინფორმაციის, რაც
ну უფლებების გაცნობა უბრალოდ რომ მათ აქვს უფლება მიიღონ განათლება მიიღონ შესაბამისი კვალიფიკაცია გადამზადდნენ იყვნენ დაწინაურებულები თუ ამას რა თქმა უნდა იმსახურებენ და ასე შემდეგ ყადია დამსახურების მიხედვით ესმა ძალიან ხშირია საქართველოს შემთხვევები როდესაც დამსაქმებელს კადრი არ აყავს ორსულობის პერიოდში მაგალითად ამ შემთხვევაში რა სამართლებრივი ბერკეტი არსებობს კი ბატონო ანუ შრომის კოდექსი პირდაპირ კრძალავს ჯერტი დისკრიმინაციას კრძალავს ანუ და მათ შორის დისკრიმინაციას ოჯახური მდგომარეობის თუ ორსულობის გამო და ასევე პირდაპირ კრძალავს სამსახურიდან ქალის გაშვებას ორსულობის გამო ამიტომ ეს თუ მოხდა დისკრიმინაციის შემთხვევაში საერთოდაც მტკიცების ტვირთი ეკისრება დამსაქმებელს ანუ თუ ქალმა უჩივლა რომ ეს ადამიანი ახდენს ანუ ორგანიზაცია ახდენს მის დისკრიმინაციას მოპასუხე მონდა ამტკიცოს რომ დისკრიმინაცია არ განხორციელებულა. თანაც დისკრიმინაციის დავებს ასევე განიხილავს შრომის ინსპექცია ამ კუთხით საჩივრებს და თუ რაიმე დარღვევა ჩადენილი არის დისკრიმინაციული ნიშნით, მაგალითად მათ შორის თქვათ ორსულობის ნიშნით, ესეთი ტიპის დარღვევები ჯარიმდება ორმაგი და სამაგი ოდენობით, ანუ თქვათ დარღვევისთვის რაც არის დაწესებული იმ ჯარიმის და ამიტომ რა თქმა უნდა არსებობს ეს ბერკეტები. ასევე შესაძლებელია სახალხო დამცველთან დისკრიმინაციის გასაჩივრება, თუმცა, ну, ჩემ პირად აზრს თუ გეტყვით, ალბათ უფრო ახსრულებადი შრომის დავებთან დაკავშირებით იქნებოდა, თქვათ, შრომის ინსპექცია, იმიტომ რომ მას აქვს მის გადაწყვეტილებას აქვს სავალდებულო ძალა, როგორც საჯარო, ასევე კერძო სტრუქტურისთვის და თანაც აქვს დაჯარიმების უფლებაც. კი ბატონო, აი დამატებითი შვებულება ბავშვის ზოგადად შვებულებაზე მინდა გავამახვილო ესმა ყურადღება ორსულობის დროს შვებულება ვთქვა და იმ შემთხვევაში რავადებზე და რა ტიპის ანაზღაურებაზეა საუბარი ანაზღაურებას შეეხეთ და იმ შემთხვევაში თუ დამსაქმებელი არღვევს უფლებებს რა ხდება კი ბატონო ანუ ესე იგი შვებულებები გვაქვს რამდენიმე ნაირი მშობიარობის და ორსულობის შვებულება გვაქვს ეს არის პირველი რომელიც არის 126-142 დღე ეს არის დამოკიდებული თუ თქვათ ტყუპი გაჩნდა ტყუპები ან მშობიარობარი გართულებული, ნუ რამდენიმე დღით მეტია, ანუ 152 დღეა. ეს პერიოდი ქალს შეუძლია განაწილოს როგორც ორსულობის, ასევე მშობიარობის შემდგომ პერიოდზე. Ну, არ ვიცი სიტყვაზე, ორსულობის ბოლო ერთი თვე და მშობიარობის მერე თქვათ სამი თვე და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე გვაქვს ამის გარდა, ეს არის ანაზღაურებად. ასევე ანაზღაურებადი გვაქვს კიდე დამატებით ახალშობილის მოვლის გამო შვებულება, ეს არის 57 დღე კიდევ. აი ანუ ამ ეს პერიოდი უკვე შეუძლია რომ გამოიყენოს ან დედას ან მამას. იყენებენ ამ შვებულებას, საინტერესოა როგორია დაკურვების მიხედვით პრაქტიკაში ეს. იყოს ხოთაშორის ჯერჯერობით ძალიან ბევრი შემთხვევა არ არის, მაგრამ ერთ-ერთი იყო მაგალითად საჯარო სამსახურში, როდესაც მამამ გამოიყენა ეს შვებულება. უკვე ბავშვის მოვლის გამო. კი, ერთეული შემთხვევებია. ვერ განვაზოგადებთ, კი. კი. ამ ეტაპზე ესე არის. ანუ ანაზღაურებადი არის 183 ან 200 დღე ჯამში. და ეს როგორ ანაზღაურდება? საჯარო სამსახურში ამ დროს იღებენ ჩვეულებრივ ხელფასს. ანუ ხელფასის ოდენობას. კერძო სტრუქტურაში თუ თვითონ დამსაქმებელი და დასაქმებული უკეთეს პირობებზე არ არის შეთანხმებული და შრომის კოდექსი ყოველთვის გვაძლევს შესაძლებლობას და დამსაქმებელს და დასაქმებულს რომ იქ გაწერილზე უკეთეს პირობებზე შეთანხმდნენ, მაგალითად, რა ვიცი, პირობითად უფრო ხანგრძლივ შვებულებაზე, უფრო მეტ შესვენების და დასვენების დროზე და ასე შემდეგ, მაგრამ თუ უკეთეს პირობებზე არ შეთანხმდა დამსაქმებელი და დასაქმებული, კერძო სტრუქტურაში დასაქმებული ადამიანებისთვის, ქალებისთვის პრინციპში ხო, ან არა მარტო ნაწილობრივ, ეს არის მაქსიმუმ 1000 ლარი ერთჯერადი დახმარება. ანაზღაურება, რომელსაც ანაზღაურებს სახელმწიფო, ანუ უნდა მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს და მოხდება ანაზღაურება. ოღონდ ეს 1000 ლარიც როგორ არის? ანუ თუ მაგალითად ადამიანის ხელფასი თვეში არის 6 ის 100 ლარი, მაშინ გამოუვა დაახლოებით 6 თვეა ხო, 180 დღე. ანუ გამოუვა რომ 600 ლარს გადაუხდის მარტო სახელმწიფო. თუ აქვს 200 ლარი თვეში, ან მეტი ხო, მაგალითად 300. 300-ის შემთხვევაში ის უკვე გამოდის თქო 1800 ლარი და ამ 1800 ლარიდან მაინც 1000 ლარს გადაუხდის. ანუ მაქსიმუმი რასაც სახელმწიფო უხდის, ანუ რითიც ანაზღაურებს ამ შვებულებას, ეს არის ეს 1000 ლარი.
შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს დაახლოებით 600 დღე, ან 500, რომელიც არის არაანაზღაურებადი შვებულება. რაც ნიშნავს, რომ ამ პერიოდში მშობელი თუ ამ შვებულებასაც მოითხოვს ბავშვის მოვლის გამო, მისი ანუ ის ხელფას ვერ მიიღებს და ანაზღაურებას ვერ მიიღებს, მაგრამ სამსახურში როდესაც დაბრუნდება, ის ისევ უნდა აღადგინონ იმავე პოზიციაზე, იმავე ანაზღაურებით. ან თუ არის უკეთესი პირობები უკვე სამსახურში შექმნილი და მომატებულია ხელფასები, მაშინ გაზრდილი ხელფასით, როგორც იყო მანამდე. ანუ მისთვის დამსაქმებელს აქვს სამუშაო ადგილის შენარჩუნების ვალდებულება. ხაზი გაუსვათ ამ ვალდებულებას. კი, ამ დროით დამსაქმებელს შეუძლია რომ აიყვანოს დროებით სხვა ადამიანი და დაუდოს ვადიანი შრომითი ხელშეკრულება, კი. ამიტომ ეს და კიდევ ერთი რომ მას აქვს ვალდებულება, რომ საჭიროების შემთხვევაში ესეთი თანამშრომელი გადაამზადოს, იმიტომ რომ ეხა 500 დღე ხო და ახლობით წელიწად ნახევარი, 2 წელია რაღაც ესე. და ეხა 2 წელიწადში ადამიანი ხო შეიძლება უკვე რაღაცას ჩამორჩეს. ტექნოლოგიურ პროგრეს განვითარებას და ამიტომ განვითარებაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებულები და შესაბამისად პროფესიულად. ეხა კიდე ჩვენ გვაქვს ასევე ახალშობილის შილა დაყვანის გამო შეგულება. ეს არის 550 დღე ბავშვის დაბადებიდან. ოღონდ აქედანაც ანაზღაურებადი არის აი 90 დღე პირველი, რომელიც ასევე შეუძლია როგორც დედას, ისევე მამას რომ აიღოს. იმიტომ რომ ნუ ახალშობილიც პატარა არის და ჭირდება ეს აი ძალიან საინტერესო მიმართულება შემახსენეთ ესმა. მამები რამდენად იყენებენ ამ შვებულებას? ძალიან საინტერესოა. კი, ანუ როგორც უკვე ვთქვით, პრინციპში რომ ერთეულები არის ჯერჯერობით საქართველოში, იმიტომ რომ ისე მამები. მაგრამ უფლება აქვთ. ანუ ტაგან ვიგულისხმეთ მამები ჩვენ. ამ შემთხვევაში ერთეული შემთხვევით არის. რა თქმა უნდა, დედები იყენებენ ამას. იყენებენ აქტიურად. კი. კი ბატონო, დედები უფრო აი მაგალითად თუ არის 6 თვე ხო, აქვს უფლება მშობიარობის შემდგომ პერიოდი როა იყოს ბუნებრივია 8000 ლარი, რომელსაც დაუშვათ იმ მშობიარობის მერე იღებს ადამიანი ეს 6 თვე ვერ ეკფას. შესაბამისად, აი ეს რომ არ არის გათვალისწინებული არანაირად დაუშვათ მათ მithmetes ბავშვის ხარჯები რამდენია, ხო? აი ამ ყოველფრის გამო რეალურად უწევს ადამიანს დაბრუნდეს სამსახურში და იმ უხელფასო შვებულებას იმ 200 დღეს დაუშვათ, რომელიც ეკუთვნის, ბევრი რიგი ფაქტორების გამო, არა მარტო იმიტომ, რომ დაუშვათ შემოსავალი ნაკლებია და ეს მხოლოდ 1000 ლარით არის განსაზღვრული, ასევე იმ ფაქტორებით რეკავს გამო, რომ ეშინია დაკარგოს სამსახური. აი, რამდენად ხშირია სწორედ ამის გამო სამსახურის დაკარგვის ფაქტები, მაიკო, საინტერესოა. ძალიან ხშირია. ძალიან ხშირია. კი, და არის ბევრი შემთხვევა და არის ბევრი არა სამწუხარო, სასამართლომდე მიტანილებს გავსი ტიპის შემთხვევები არ გვაქვს ბევრი, მაგრამ გვაქვს ასეთი პრაქტიკა, პროკავშირებს აქვს რამდენიმე ასეთი საქმე უკვე მოგებული საბედნიერო, როდესაც ქალები სასარგებლოდ გადაწყდა ეს საქმე და ეს რა ასე ვთქვათ ვალდებულებებით ჩამოაყალიბა, იმის გარდა ასევე დამსაქმებელს ეკრძალება ორსული ქალის გათავისუფლება სამსახურიდან, რაც ახალი კოდექსის ცვლილებების ფორმატით ასე ვთქვათ შევიდა ცვლილებები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ქალებისთვის და ასევე აქვს ვალდებულება, რომ ის გადამზადების მას გადამზადებისთვის შეუქმნას ყველანაირი პირობა, თუ კი ასეთი მოხდა იმ პერიოდში, როდესაც დაუშვათ ქალი იყო დეკრეტულ შვებულებაში, ან სამსახურში რაღაცა ისეთი ცოტა ხანგრძლივი პერიოდის მერე დაბრუნდა და საჭიროებს რაღაცა ტიპის გადამზადებას და წახალისებას. ამის ვალდებულებაც უკვე დამსაქმებელს კანონით აქვს. კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მედუდური დედის შემთხვევაში მას აქვს უფლება დამატებით დღეში აიღოს რაღაც პერიოდი, 1 საათი არის ესე გაწერილი, ბავშვის კვებისთვის, რომელიც ასევე არის ანაზღაურებადი. ანუ დაშვებულია მათ შორის, რომ ვთქვათ მეძუძური დედას ყავდეს ბავშვი სამსახურში და კვებავდეს მას ძუძუთი მათ შორის, თუ ის არ სარგებლობს ვთქვათ იმ შვებულებით და მუშაობს პარალელურად. ასევე 5 წლამდე ბავშვებთან მიმართებაში გვაქვს კიდევ ერთი არაანაზღაურებადი შვებულების ფორმა, ეს არის დამატებითი შვებულება ბავშვის მოვლის გამო, რომლის აღების უფლებაც მინიმუმ აქვს მშობელს ორივეს. წლის განმავლობაში ორი კვირა და ნუ 5 წლამდე, ესე იგი პერიოდში 12 კვირამდე შეუძლია რომ ეს აიღოს. ისედაც პრინციპში ჩვენ გვაქვს ასევე და შრომის დროებით შრომის უნარობის გამო ესეთი შვებულების ესე ვთქვათ დანაწესი, ეს უკვე შრომის მინისტრის ბრძანებით რეგულირდება, რომ ერთჯერადად შეუძლია ადამიანს გადაბმულად რომ ისარგებლოს არანა ანუ
არაუმეტეს 40 დღისა და 6 თვის განმავლობაში არაუმეტეს სხვადასხვა დროს, ანუ ჯამურად, ხო, იქ ერთხელ მეორედ მესამედ, არაუმეტეს 60 დღისა აქვს უფლება, რომ ამით ისარგებლოს ისე, რომ დამსახურებამ სამსახურიდან არ გაათავისუფლოს. და კიდე შვებულებაზე საუბარი, განკურთვასთან ასოცირდება. ჩვენი შვებულება ცალკე განსახილველი იქნება და შვებულებამდე აუცილებლად შევიკრებებით დარწმუნებული ვარ, ესმა რამდენი ხანია რაც ტრენინგებს ატარებთ და ძირითადად მაიკო რა პრობლემები იკვეთება საინტერესო. კი ბატონო, ამ მიმართულებით მე პირადად 2020 წლიდან ვატარებ ტრენინგებს, ასევე სხვადასხვა საინფორმაციო ლაივებს ჩემ პირად გვერდზე თუ სხვაგან. ხო, დღესაც განსაკუთრებული გადაცემა გველოდება, ვიცი? კი, კი. მეც ვიწვევ ანუ ამ თემაზე სტუმრებს ჩემს ონლაინ გადაცემაში. ასევე მანამდე მე პრინციპში მქონია დასაქმებასთან მანამდე შეხება, მიკვლევია შეშიმქალების დასაქმების საკითხები და ამ კუთხით გვაქვს კვლევა რაღაც შემუშავებული, ერთ-ერთი კვლევის თავი უფრო სწორად და ამიტომ ამ სფეროსთან, ამ სფეროსგან შორს არ ყოფილვარ არც მანამდე უბრალოდ. ეს ტრენერთა ტრენინგი უკვე ქალთა ფონდთან გავიარე შარშან და შარშანდელის მერე მათ შორის დამსაქმებლებთანაც ვატარებთ ამ ტრენინგებს ამ თემებზე. ძალიან მნიშვნელოვანია. შვებულებაზე მინდა თქვა, რომ შვებულება ეს დასვენების დღეები, შესვენების დღეები ეს აღიქმება ძალიან ხშირად როგორც რაღაცა ტვირთი დამსაქმებლისთვის. მაგრამ ეს აუცილებელია მათ შორის შრომის ეფექტურობისთვის, იმიტომ რომ ადამიანი, როდესაც გადაბმულა ძალიან დიდ ხანს არის დატვირთული, მისი შრომის უნარიანობა უკვე ნელ-ნელა ეცემა და შეიძლება ფიზიკურად იდოს ბჭკანებში სამსახურში, მაგრამ იმდენ საქმეს და ისე ვეღარ აკეთებდეს. აბსოლუტურად გეთანხმებით ესმა. მაიკო, რა პრობლემები იკვეთება ძირითადად? თავად რამდენი ხანია რაც ტრენერებო? იგივენაირად როგორც ესმა, ანუ ჩვენ ერთობლივად გავიარეთ ეს ტრენერთა ტრენინგი შარშან გაზაფხულზე და მას მერე ასე ვთქვათ ჩართული ვართ ყველანაირად მათ შორის ამ ცვლილებების პაკეტის შემუშავების პროცესში, თუ ტრენინგების პროცესში და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დამსაქმებლების ტრენინგი და ნამდვილად ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ მათ პირველ რიგში აღიარონ თავიანთი დასაქმებულების უფლებები. მეორე მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თავად დასაქმებულების ინფორმირებულობა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, ვიცით ძალიან კარგად, რომ ადამიანებმა უბრალოდ არ იციან რა უფლებები აქვთ თვითონ. მითუმეტეს, ანუ აი დამსაქმებლის და რაღაცნაირად თითქოს კმაყოფილები ვართ იმით, რომ მუშაობთ, ხელშეკრულება გაგვეფორმეს და იმის რაღაც შიგნით რა წერია რეალურად, როგორ უნდა დავუშვათ. ხელშეკრულებას არც კითხულობენ ყოფილას. ეს ხდება ხშირ შემთხვევაში. მათ შორის ანუ ჩვენი აი ამ ტრენინგების გავლის და ჩატარების მიზანი სწორედ ეს არის, რომ მოვიცვათ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი როგორც დამსაქმებელი, ისე დასაქმებული და გავაცნოთ მათი უფლებები, ისევე როგორც მოვალეობები ბუნებრივია, რათა ჩვენი რაღაცა ზოგადად შრომის ბაზარი უფრო ასე ვთქვათ კულტურული გავხადოთ, ადამიანების მისაღები გავხადოთ და რა თქმა უნდა მათი უფლებები იყოს უფრო ასე ვთქვათ უფრო კარგად დაცული აუცილებლად. აბსოლუტურად დაცული, მე უკვე დაცულად გწნობ თავს ახლა თქვენ თესავის ფონზე. ძალიან მიხარია სწორედ ეს მიმართულება თქვენს არჩევაში პროფესიულში. სამომავლო გამოწვევათ რას თვლით თქვენ პირადად მაიკო თქვენ საქმიანობაში? ხო, ანუ პირველ თემას როცა პირველ თემაზე როცა საუბრობდით, მაშინ რაღაც საუბარი დავამთავრე სისტემური პრობლემებით და რაღაცნაირად აქცენტი გავაკეთე ინდივიდებზე. რეალურად იწყება ჩვენით ეს პრობლემა, მაგრამ სისტემური პრობლემა არ გულისხმობს ერთი, ანუ თითოეულ ჩვენგანიდან არ იწყება და არ მთავრდება, რა თქმა უნდა. ხო, სისტემური პრობლემა არის, იწყება ინდივიდიდან, იწყება თითოეულ ჩვენგანიდან, მაგრამ მივდივართ საბოლოოდ სახელმწიფომდე და სახელმწიფოს მიერ გატარებულ იმ პროგრამებზე, იმ მექანიზმებზე, რასაც ისინი აკეთებენ, ხო? ანუ ჩვენ შემთხვევაში ერთი არ დავუშვათ ადამიანებს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, ის რაც დავუშვათ კანონმდებლობაში შევიდა ცვლილებების სახით ამ შემთხვევაში და ვეცადეთ რომ მაქსიმალურად ის ადამიანები უფრო სწორად ვინც კანონი შეიმუშავა და მერე მასთვის ადვოკატირება მოახდინა და მიიღო საბოლოოდ პარლამენტმა, მიუხედავად იმისა რომ არ შევიდა ყველა ის ცვლილება როგორც თავიდან ინიციირებულ კანონ პროექტში იყო, მაინც ძალიან ბევრი პოზიტიური ცვლილება შევიდა და აი ამაზე ვინც მუშაობდნენ ის ადამიანები იყვნენ აბსოლუტურად მოწადინებული, რომ მაქსიმალურად მიახლოებული ყოფილიყო იმ ევროპულ სტანდარტებზე, ყველანაირი დისკრიმინაციის გარეშე ადამიანების უფლებების დაცვაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს ნაბიჯი რაღაცნაირად გადაიდგა. შემდეგი სისტემური ნაბიჯი არის აი ამ აღსრულების მექანიზმების მოყვანა უკვე
მოქმედებაში, რომ ადამიანებისთვის ის, რაც კანონში წერია ერთია, კოდექსში წერია ამ შემთხვევაში, როგორ მივიტანოთ აღსრულებამდე, რომ რეალურად ეს ყველაფერი განხორციელდეს. არა მხოლოდ კანონში ეწეროს, არამედ განხორციელდეს, ხო? მაგალითად, საუბრობთ უკვე შეკეთებამდე. კი ბატონო, მათ შორის შევიდა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება შრომის ინსპექციასთან დაკავშირებით, ხო? ჩვენ ვიცით და ესეც არის მნიშვნელოვანი ჩანაწერი, თუმცა მხოლოდ ახლა წლემდე წლის იანვარში დავიწყეთ, ხო? ეს ჩამოყალიბდა უფრო სწორად ეს სისტემა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სისტემა რეალურად იყოს ადამიანების კეთილდღეობაზე, როგორც დასაქმებლებში, ისევე დასაქმებლებში, მაგრამ მათ კეთილდღეობაზე მორგებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა დისკრიმინაციის კუთხით, რაც ძალიან დიდი პრობლემა იყო ჩვენ შემთხვევაში. აი პრობლემებზე როცა ვსაუბრობთ, გამოწვევებზე როცა ვსაუბრობთ. ეს არის პირველი და მე უფლება ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე არ ვახსენო, ეს არის დისკრიმინაცია და კანონი კოდექსში უკვე არის ჩანაწერი, რომ ნებისმიერი სახის დისკრიმინაციის აკრძალვას ახდენს კოდექსი და მეორე სექსუალური შევიწროების ხასიათის ქცევა თან დაკავშირებით ასევე ჩანაწერი გაჩნდა შრომის კოდექსში, ჩვენ მანამდე გვქონდა კი, ანტიდისკრიმინაციულ კანონში გვაქვს სხვადასხვა ბერკეტები გვაქვს, ასე ვთქვათ, მაგრამ შრომის კოდექსში ამ ყოველფერს ჩაწერა, რომ დასაქმებულისთვის არანაირი გარემო, მტრული გარემო არ უნდა არსებობდეს, რომ მან სექსუალური შევიწროების მსხვერპლად ამ არ მნიშვნელოვანია მაიკო ბოდიში ჩაგეჭებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მიზნად ისახავს ან იწვევს მტრული გარემოს შექმნას, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მე ანუ არ მინდოდა რომ ვიღაცისთვის მტრული გარემო შემექნა, მაგრამ ის ქმედებების მუდმივი რაღაცა კომენტარები, შენიშნები, უკვე რომელიც არ არის სასურველი, უკვე ახდენს და კი და ქმნის ამ და იწვევს აი მტრული გარემოს შექმნას. თქვენ რაზე გინდათ რომ ვისაუბროთ ესმა სამომავლო შეხვედრის დროს და ქალების ნარატივში გაერთიანების დროს? და არის მორიგი გამოწვევა. მორიგი გამოწვევა არის შრომის დანაწილება ზოგადად საზოგადოებაში, ის არანაზღაურებადი შრომა, რომელსაც ქალები ეწევიან და ის რის გამოც პრინციპში ძალიან ხშირად ისინი კარიერულად ვერ წინაურდებიან, ეს არის ზუსტად ის საშინაო შრომა, რომელიც რატომღაც არ ითვლება შრომაში და ვიღაცები ამბობენ, რომ ეს ქალები არიან უმუშევრები და ცოტა ცხვირის აბზომით, რომ სახლებში შეხედან და რეალურად სახლებში რომ შეხედან, ისინი უკვე ერთ სულას სამუშაოს მუშაობენ ამ საშინაო საქმის კეთების დროს და პლუს ვინც მუშაობს პარალელურად, ხო? ისინი ორ და სამ ცვლაში მუშაობენ რეალურად და ის რომ ეს შრომა არ არის არც აღიარებული შრომად, არც არაფერში არ ითვლება და არ არის განაწილებული ქალს და კაცს შორის, ესეც ძალიან დიდი გამოწვევაა და პრობლემა არის იმისთვის, რომ ქალები დაწინაურდნენ და განვითარდნენ მათ შორის კარიერულად და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, თუ რატო გვინდა ჩვენ იგივე შვებულება თავის დროზე და ასე შემდეგ, მათ შორის იმიტომაც, რომ შევამციროთ დენადობა, აი ძალიან დაბალანაზღაურებად პროფესიებში, რომ ამბობთ ხოლმე, რატომ არ იცის მაღაზიის კონსულტანტმა ვთქვათ არაფერი. იმიტომ არ იცის, რომ ყოველ სამთვეში ერთხელ მიდის სამსახურიდან, იმიტომ მიდის, რომ დამსაქმებელი არ უქმნის მას არანაირ პირობას, არანაირ ანაზღაურებას და არის მინიმალური, შვებულება არ არის, არანაირი დასვენების დღეები და ასე შემდეგ, ეს ზეგანაკვეთური შრომა სხვათა შორის ასევე ანაზღაურებადია და შე ყოველ სამუშაო დღის ბოლოს რო 2 საათით რჩები ვთქვათ ადამიანი, ეს არნიშნავს, რომ უფასოდ უნდა დარჩეს დამატების თან ანაზღაურდეს და ეს ყველაფერი რომ არ არის, ადამიანები მიდიან ხშირ-ხშირად იცვლიან სამსახურებს, სამუშაოებს და ამიტომ დამსაქმებელს უწევს ახალი კადრის მოძიება მუდმივად, მუდმივად მისი გადამზადება, რაც ასევე ხარჯია და პლუს ხარისხიც, რა თქმა უნდა, მცირდება. ეფექტურად უნდა ვიმუშაოთ და ვიყოთ ორიენტირებულები შედეგზე, ცხადია, წარმატებულ შედეგზე, პოზიტიურად ვასრულებთ ნარატივს. ძალიან მახარებს თქვენი გაერთიანება ქალების ნარატივში. მაიკო, დამიტოვეთ პირობა, რომ არა ერთხელ გაერთიანდებით მნიშვნელოვანი საკითხებით. ეს პირობას ვიტოვებთ. ესმაც მიტოვებს პირობას. განსაკუთრებით გონივრული მისადაგების თემებზე, რომლებიც ეხება ქალებსაც, შიშემოპირებსაც და ასე შემდეგ. ეს არის ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხები, რაზეც გას ზოგადად ჩვენი განვითარება, ეკონომიკური წინსვლა, ზოგადად ადამიანური ურთიერთობები, რაზეც დგას ნებისმიერი კომუნიკაცია თუ სამუშაო წარმატება. ბუნებრივია ჩვენი დიალოგით სწორედ ამაზე შედგა დღეს, იმ მნიშვნელოვან ურთიერთობაზე და იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც გვაერთიანებდა დღევანდელ ნარატივში. უღმეს მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ესმა გუმბერიძე და მაია გრძელიშვილი სტუმრობდნენ. გადაცემას ქალების ნარატივი ველოდებით მათ კვლავ უკვე
სხვა მნიშვნელოვანი შედეგებით, აუცილებლად განვითარებაზე ორიენტირით და იმ შედეგით, რომელზეც ახლა სწორედ იმ წვრილმან მიმართულებებზე, რომელიც შეიძლება უყურადღებოდ გრჩებოდეს დღის განმავლობაში, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს და წვრილმანი გადაიქცეს ძალიან დიდ პრობლემად. არა ერთხელ დაუთმეთ ქალების ნარატივში სწორედ იმ პრობლემებს, ყურადღება რომელსაც ახლა ვისაუბრეთ, დარწმუნებული ვარ, წინ გადადგმული ნაბიჯები უკვე იგრძნობა და კიდევ უფრო მეტად შევიგრძნობ სულ ცოტა ხანში სწორედ ისევ ქალების ნარატივის არეალში იმ შედეგს, რომელზეც ახლა ამახვილებდით ყურადღებას. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მეორე კი აქტუალური საკითხების განსახილველად ვეთრებით.